ოხ, ჩემი. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. მე ვარ ჯუმარასვან და დღეს გახსოვთ ალბათ წინა ვიდეოში, რომ გავიქეცით ნუბების ციხიდან. აი, იმ ციხეს ახლა კარგად, აი, იქ ჩანს რა. და ალბათ კიდევ გვეძებენ იქიდან. და ვისთან ერთადაც გავიქეცი, ის თავის სახლში ხო წავიდა რა. ხო და ჩვენ რო სახლი არ ქონდა, აქ მოვედი ზუსტად ამ ადგილას. ხო და ერთ-ერთ ადგილას იყიდება სახლი და უნდა წავიდეთ იმ ახალ სახლში. პროსტა ის არის თოვლიან მთაზე, თოვლიანი მთა არის აი სადღაც იქითკენ. მივალ და დაგვიბრუნდებით. აი მეგობრებო, ამოვედით თოვლიან მთაზე და ეხლა უნდა ავიდეთ როგორმე ზემოთ. ზემოთ არის ჩვენი სახლიც, აი ჩვენი სახლიც. აი ეს სახლი ქირავდებაო და ოი, არა, დავიბრიდები ეხლა ესე ჩემი. კრეატივზე მგონია თავი. ვა, კიდე აქ ჩავარდიო, თხებიც აქ არიან. ცხოველებიც აქ არიან ისე. კარგი, თქვენ ვიდეოს დალაიქებით და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. ოკეი. აუ, ბიჭო, იქ როგორ უნდა ახვიდე ეხლა? მოიცა ერთ წუთს. ეს რა არის? აჰა, ეს ანუ სწრაფად მოძრაობენ ცხოველები თუ აი რა? აა, ძალიან ძლიერი ვართ. ყველაფრის გაკეთება შეგვიძლია თუ ეს რა არის? კაი, არც ვიცი რა არის, ახალი რაღაცა ალბათ მაინკრაფტში, მაგრამ ჩვენ გვინდა ეს რა ჩავრთე, რაც. სულ სხვაგან შევედი მე. აჰა, მოვედი ჩვენს სახლში. აა, ეს მეორე სართულია. აი თოვლიანი მთა არის აქედან და ღრუბლებში გვაქვს იმენა აშენებული სახლი. აშენებული რა ვიყიდით. აჰა. ატონით არა ამ სახლში. ფუფ. აჰა. ნეტა იმისი სახლი სადაა ისე ვინც იყო ჩვენ ციხეში ჩვენთან ერთად. აბა აქ რა ხდება? აქ რა ხდება? აი ახლა აქ რა ხდება? რომ მითხრათ რა. აი აქ რა ხდება? ნუ ჩვეულებრივი ოთახია. ის აქ ჩვეულებრივი ოთახია. ეს რა არის? თავია ვიღაცის? ცხვარი ყოლია ამ სახლში. ცხვარი თუ ყავდა ვერ თქვით. მერე რაცო? ჭამ ახლა ეს ყველაფერს აქ. დადი ბიჭო. კაი იყოს აქ. აქ არის ცხვრის ოთახი? აქ ცხვრის ოთახი ყოფილა, უბრალოდ ის კი არა. ცარიელი ოთახი. მე რო ვყვი? სად მოვყვე ბიჭო? იყავი მანდ. აბა პირველ სართულზე არაფერია, პირველ სართული ძალიან პატარაა. ჩემი აზრით არ არის ეს პატარა სახლი, თუ ამას მეორეა. აბა ვნახოთ. გარედან არ ჩანდა პატარა სახლი. ოპა, აი იქ რა ხდება ეხლა, პროსტა რომ მითხრათ, ახ ჩემი. აი ნიკალა, აი რა, ჩვეულებრივი ოთახი არის აქაც. გარეულია ყველაფერი. ია, გადავხტეთ. გადავხტი. კარები ყოფილა აქ. თუ ეს რა არის? და ოი. ჩავარდი პირველ სართულზე. აი აქ არც კიბია და არაფერი რა, ეგრევე რო ვარდება ხალხი. ოპა, აგური ვიპოვე აქა. და აგურით ნაშენების სახლიც ყოფილა ესა. აბა აქ რა ხდება? უკვე ნახეთ, აი რა ლამაზია ნახეთ გარეთ, ვაიმე. მოიცა. ნახეთ გარეთ რა ლამაზია. შორიდან როგორ კარგად ჩანს. კაი, მოდი დავიძინებ და მერე გავაგრძელებ დათვალიერებას ყვალე. გათენდეს, აი, გათენდა. და დავათვალიეროთ ახლა ისევ სახლი. აი, მე სად გავედი? ოახ, ჩემი კარი მომამტვრია შემო. თხები არიან აქ. აი, იქ მეორე სართული რო არის? აი აქ. აი იქ დავაყენოთ კარი. აი ესე და აი ესე კიბე გავაკეთოთ. აი ესე და ესე. აი ესე შეგვიძლია ასვლა. და ოი, კარი ძალიან. არ მინდა კარი. აი ესე. ახვალდავსო. ნუ მოკლედ ძალიან მაგარი და დიდი სახლია. აი იქ რა, საქართველოს დროშაა. ოიმე, შემთხვევით გავტყეხ. საქართველოს დროშა არის აქ. აჰ, ჩემი ახარ ჩავვარდე თუ არ ეგრევე დავუკვიდები. აქაც ლამაზია აქაურობა რა. ქოშ არაფერი არ არის. არა. სულ ეს იყო? ძალიან კაი და დიდი და ლამაზი სახლი არის. ისე. კაკუ. ვინ არის? მეორე კარზე კაკუნი იყო და დამიკაკუნა აი ამ. გისმენთ? რა იყო? შენ ამ სახლში გადმოსახლდი? კი, ამ სახლში გადმოვსახლდი. ბიჭო. ხო, კაი სახლია, ხო მოგწონს? კი. თქვენ ბრძანდებით ამის პატრონი? კი, და ორი ახლებით მოვედი აქა. მე შენ არ გახსოვარ, ბიჭო? ვინ ახარ შენ? ეს კოსტუმი მაცვია თორე სიადირეში შენთან ერთად რო იყო ციხეში, ნობების ციხეში რო იყავი, ეგავარ. რა, ეს კოსტუმი რატო გაცვია? ან ახლემი საიდან დაითრიე მაშინ? ბიჭო, რა უნდა და ათრევას, აი ვიყიდი აგერ რა, არ ღირდა ძველი ეს ახლემები და რა ვიცი, აბა, არა გიქნა. ყიდი კიდე ამ რაღაცებს მუშაობას დავიწყე რა, ჰა თუ გინდა რამეს იყიდე. გინდა ვიმეგობროთ? თუ გინდა რამე იყიდე. გოგრა თუ რაღაც. არ მინდა რა, არა. ო, კარგი, არ მოგეწონა რამე? არა, კი, მაგრამ მოიცა ერთ წუთს. ერთი წუთით მოიცადე. გოგრას ავიღებ მაშინ. ხო, კარგი. ერთი ცალი ისა ემერალდი. აი, ერთი ცალი ემერალდი ეხლა სადამ მაქვს მე აქ? აი, ემერალდი. ჰა. მომე. აი, რა მიდი. ახლა მას ავიყიდი. გოგრას, კიდე გოგრას. სო, აღარ შეიძლება. არა, მეტი აღარ იყიდება. აჰა, ყინული იყიდე თუ გინდა და რამე იყიდე. აჰა, ფოთოლი არ დამჭირდა. ეს რა არის? არ ვიცი. ნახე, აბა. გონი საჭმელია რამე. ო, კაი, არ მინდა არაფერი მეტი. ფوارცს არ მინდა. ო, კარგით. კარგი, კარგად. ისევ გესტუმრები. ო, კარგი. ოპაც, აქ რა ხდება ჩემი? გოგრაც ვიყიდე. ოპა. ხორ ხო არ მოვიშინაურო? პროსტა ცხვარი ყავს უკვე, ცხვარს ისე ღორიც კი მოეწონებოდა. ოპა. გოგრა. აჰა, ძმაო. გოგრას დაგხდებ თუ გინდა. ჭამე. აი, ოპეხეს შემთხვევით. აჰა, შენ გოგრა. აიღე გოგრა, დაგიგდებ აქ გოგრას. შეჭამე გოგრა მითი. კი, მოკლედ დავასრულებ ვიდეოს ამით და არ დავიწყე და დავწერე და ვიდეოს ალაიქებე. ნახვამდის.